არსებობს, თქვენ წარმოვიდგინეთ ადამიანური სიყვარული და არსებობს ღვთაებრივი სიყვარული. ადამიანური სიყვარული რა არის? მე მიყვარხარ იქამდე, სანამ შენც გიყვარვარ. მაგრამ რო დავინახავ, რომ შენ მე აღარ გიყვარვარ და შენ ჩემზე ცუდ რაღაცეებს ლაპარაკობ, უკვე მერე მეც იგივეს ვიტყვი შენზე, ხო? აი ეს ვინ ყოფილა, ეს რა თქვა ჩემზე და ეგ ესეთი და ეგ ისეთი, ხო? ან მიყვარს მარტო ქართველები, მიყვარს მარტო ქრისტიანები, მიყვარს მარტო ჩემი ოჯახის წევრები, სხვა მეტი არავინ. ეს ადამიანური სიყვარულია. აი მაგალითად დედა ალმოდებულ სახლში შევარდა, სადაც ბავშვები იწვებიან და გამოიყვანა. ეს გმირობაა, მაგრამ ეს არ არის რამე განსაკუთრებული, იმიტომ რომ ნებისმიერი დედა ამას გააკეთებს, მაგრამ აი სხვა ბავშვების გამო რო შევარდეს და გამოიყვანოს, ეს უკვე გმირობაა, იმიტომ რომ ეს მისი ბავშვები არ არიან. აი მაგალითად მე როგორც ქართველები მიყვარს, თუ ისე მეყვარება სომხები, აზერბაიჯანელები, ეს არის ღვთაებრივი სიყვარული. როგორც დედა ჩემი მიყვარს, ისე მეყვარება სხვისი დედა, მე იმას აღარ შევაგინებ, ხო? აღარ შევაგინებ, არა? და ცუდს არავიზე არ ვიტყვი. როგორც მე ჩემი ცოლი, ჩემი შვილები მიყვარს, ასევე სხვის ცოლს მე ცუდად არ შევხედავ და არაფერს არ ვაკადრებ.